მოდი ორი ერთად. ეს არის ყველა მამაკაცისთვის ერთ-ერთი ყველაზე სასიამოვნო ხმა. თქვენს წინაშე უბრალოდ G63 არ არის. ეს არის ახლიდან წარმოდგენილი, კიდევ უფრო აგრესიული, მეტად ბრუტალური G63 ბრაბუსი. დატკბით მისი დიდებით. The G-Class, German for terrain vehicle, was first developed in the 1970s as a rugged military and off-road vehicle. Built with a boxy design and locking differential, it became legendary for durability. Today, it remains an icon blending luxury with off-road toughness. ახლა კი გამოანათა ცოტა, მაგრამ სამწუხაროდ აგვისტოში ერთადერთი წვიმიანი დღე მაინც და მაინც ჩვენს გადაღებას დაემთხვა და ძალიან მინდოდა რომ ზის ჩასვლის დროს ლამაზი კადრებით დაწყებულიყო ეს ვიდეო. მაგრამ დამეთანხმებით რომ ამინდის შესაბამისად ამ ავტომობილის ხასიათიც ცივი, იდუმალებით შემოსილია და ეს ამინდიც ამ მანქანას უხდება. მე ვერასდროს შევიყვარე G63 და ზოგადად G-კლასი ისე როგორც მისმა მოყვარულებმა, მაგრამ ერთი რამ ნათელია რომ არ არსებობს ავტომობილი, რომელიც უფრო მეტად დომინირებს გზაზე ვიდრე G-კლასი. G63 AMG შემთხვევაში კი მით უმეტეს, რადგან აქ გვაქვს 4 ლიტრიანი 8 ცილინდრიანი ძრავა, რომლის გუგუნით და ეს ბრუტალური ხმა გვერდებზე გამოსული მაყუჩებიდან გვესმის. ეს კონკრეტული მოდელი კი ძალიან გამოირჩევა თბილისში, ქალაქში, რომელიც სავსეა უკვე G-კლასებით. რადგან არის ბრაბუსი. ამ ავტომობილმა სიცოცხლე დაიწყო თავიდან როგორც სტანდარტულმა 63-მა, მაგრამ იაპონიაშივე მასზე დამონტაჟდა უაგრესიულესი ბრაბუსის ბოდიკიტი. ავტომობილი ექსტერიერში თითქმის ყველა დეტალიდან შეგვახსენებს, რომ ეს არ არის სტანდარტული G და ეს არის ბრაბუსი. Brabus, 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 Brabus. სიმართლე გითხრათ, ცოტა გამაღიზიანებელიც კი ამდენი ბრაბუსის ლოგოტიპი ექსტერიერზე, მაგრამ რაც არ არის გამაღიზიანებელი, მისი საბოლოო იერსახეა, რომელიც ძალიან მამაკაცურია, ტესტესტერონით სავსე ავტომობილი. რაც შეიძლებოდა რომ ყოფილიყო კარბონის, მაქსიმალურად კარბონის არის, რადგან ისედაც ჭარბი წონის მქონე ავტომობილი კიდევ უფრო მეტად არ დამძიმებულიყო. რა თქმა უნდა, ვიზუალი კიდევ უფრო აგრესიული გახდა, მაგრამ ტექნიკური მონაცემები დარჩა ჩვეულებრივი სტანდარტული 63-ის. რაც რეალურად ამ ავტომობილისთვის სავსებით საკმარისია, რადგან როგორც იქნა მიხვდნენ და ახალ თაობაში მეორე ამორტიზატორიც დააყენეს. წინა თაობას ჰქონდა ცალი ამორტიზატორი და აი ესე იხდებოდა, რაც ესეთი კლასის, ესეთი ფასის ავტომობილს, რა თქმა უნდა, არ შეეფერება. გვაქვს 8 ცილინდრიანი, 4 litrიანი ბიტურბო ძრავა, ტურბინები არის ცილინდრებს შორის მოქცეული, რაც ეფექტიანობას კიდევ უფრო მეტად ზრდის. ეს ავტომობილი გამოიმუშავებს 577 ცხენის ძალას და 850 ნიუტონ-მეტრს და 0-დან 100-მდე ამ ერთ-ერთ ყველაზე აეროდინამიკულ ავტომობილს აჩქარებს 4.3 წამში, რაც სავსებით საკმარისი. ამ ავტომობილის გაუმჯობესება აეროდინამიულობის თვალსაზრისით ძალიან რთულია. ეს არის სოფლიოში მესამე ადგილზე ყველაზე არააეროდინამიკულ ავტომობილებს შორის და მის წინ არის მხოლოდ პირველი თაობის Hammer-ი და პირველი თაობის Defender. ხოლო ლაქშერი ავტომობილებში კი ის პირველობას ართმობს ამ მაჩვენებლით. შესაბამისად, მაღალ სიჩქარეზე სტაბილურობა და კარგი წვა ამ ავტომობილს არ უნდა მოუთხოვოთ. კი, ბოლო თაობაში სტაბილურობა ცოტათი უფრო გაუმჯობესებულია, ეს დაკიდების სისტემის ხარჯზე მოხდა, მაგრამ მაინც. და ვისაც კონკრეტულად ეს ავტომობილი მოგწონთ და აი ეს ბოდიკიტი, ეს ვიზუალი ძალიან მოგწონთ, გაგახარებთ და გეტყვით, რომ ეს ავტომობილიც იყიდება და ამ ავტომობილის შეძენაც შესაძლებელია, რომელიც იაპონიიდან ჩამოვიდა და ძალიან მაგარ მდგომარეობაშია, ძალიან მაგარ ვიზუალს. მოდი, აი ესე ვქნათ და წავიდეთ, ნახოთ როგორია ქალაქში, ასფალტზე და ასევე უგზოობაზე ამ ავტომობილის სიარული. ეს ხმა არის, ანუ ეს ხმა თუ მოშორდება G-კლასი აღარ იქნება.
რაც შეეხება ინტერიერს, მინდა რომ ამ კამერით უცებ დაგათვალიერებინოთ რაღაცეები, იმიტომ რომ წინა მოდელთან შედარებით საგრძნობლად გაუმჯობესებულია და ეხლა უკვე თამამად ითქმის, რომ ეს არის ლაქშერი ავტომობილი და ეს ფუფუნება იგრძნობა სალონში. მოკლედ, ყველაფერი არის ულამაზეს ნაპას ტყავში შესრულებული და ულამაზესთან ერთად არის ურბილესიც. გვაქვს ესეთი ორი დიდი მონიტორი გვაქვს, რომელიც ასევე ტყავშია ჩაცმული და ეს ძალიან მომწონს ახალი G-series BMW-ებისგან განსხვავებით, სადაც უბრალოდ მიტყეპებულია ტელევიზორივით, აქ რაღაც დიზაინში ზის გარშემო ტყავი აქვს გაკეთებული და ბევრად ლამაზად და მიმზიდველად გამოიყურება ეს ყველაფერი. საჭე გვაქვს 23-იანი მოდელის, ცოტა უკვე მოძველებული იერსახე აქვს და 25-იანი მოდელისგან განსხვავებით აი აქ არ აქვს რეჟიმების ასარჩევი და სხვადასხვა ხილაკები მოკლედ, რომელიც ძალიან გვხდება საჭეს. სავარძლის რეგულირება გვაქვს კარიდან, გვაქვს მემორები, გვაქვს გაგრილება, გათბობა. აქაც ყველაფერი არის ტყავში და ძალიან კარგად შესრულებული. გვაქვს კარბონის მასალა გამოყენებული ცენტრალურ ბარზე. აქეთ კი გვაქვს პიანო ბლეკ მატერიალი ძალიან ხდება და ეს რომბებად შეკერილი, როგორც კარზე შიგნიდან, ასევე სავარძელიც ძალიან მიმზიდველად გამოიყურება. ზემოთ ალკანტარას სახურავი თუ ჭერი კიდევ უფრო მყუდროს ხდის აქაურობას და სავარძელში ძალიან კარგად ვძივა, რომელსაც ასევე აქვს გაგრილება და გათბობის გარდა მასაჟიც და ყველაფერი ძალიან სასიამოვნოა. თუმცა უკან არც ისე დიდი ადგილია, მით უმეტეს წინ თუ მაღალი ადამიანი ძის ამ შემთხვევაში. ეს კადრი ეხლა რაც ნახეთ, ყველაფერი გადავიღე Osmo-ი, რომელიც არის ძალიან მაგარი ხელსაწყო და ალბათ ყველა vlogers, YouTubers თუ content creators გამოადგება და ამ კამერით თითქმის მთლიანად გადავიღე პორტუგალიაში მოგზაურობა, სადაც Lexus ახალი მოდელის პრეზენტაცია იყო. ვისაც არ გაქვთ ეგ ვიდეო ნანახი, გადადით, უყურეთ, ისიამოვნეთ. ჩემთვისაც ახალი გამოწვევა იყო მარტოს ჩემი გუნდის გარეშე vlog-ის გადაღება და ძალიან კარგი გამოვიდა ჩემი აზრით და ვისაც არ გინახიათ, აუცილებლად ნახეთ, იმიტომ რომ ეს ტესტ დრაივები უფრო მაინც რაღაცა თავის ჩარჩოებში ზის და რაღაც თავის ხაზს მიყვება და ეს vlog-ი იყო სრულად თავისუფალი. ჩემთვისაც კი საკუთარი ვიდეოების ყურება არ მიყვარს, ძალიან საინტერესო და სახალისო სანახავი იყო. ხოლო ამ კამერას რაც შეეხება, შეგიძლიათ შეიძინოთ i+-ში, სადაც გარდა DJI-ის ტექნიკისა და რა თქმა უნდა Apple-ის ტექნიკისა, დაგხვდებათ Sony-ის და Fujifilm-ის როგორც პროფესიონალური, ასევე სამოყვარულო ხაზის ფოტო და ვიდეო ტექნიკა. ახალი თაობის G გამოირჩევა იმით, რომ ბევრად უფრო კომფორტული გახდა წინა მორბედებთან შედარებით, მატერიალების ხარისხმაც მოიმატა. ყველა თაობის G იყო მაინც ერთ-ერთი ფლაგმანი მოდელი Mercedes-ის ამ მიმართულებაში და ყოველთვის უახლეს ტექნოლოგიებს ტენიდნენ ხოლმე G-კლასში, მაგრამ თუნდაც აი ამის წინა მოდელი და ამასთან შედარებით საერთოდ სხვა დონეზე დგას კომფორტის და თუნდაც ვიზუალური თვალსაზრისით შიგნით. სულ ბოლოში უკვე 2025 წლის მოდელში, რომელსაც ისევ რესტაილინგად ასაღებს Mercedes-ი, მაგრამ რეალურად საერთოდ სხვა ავტომობილია უკვე. დაკიდების სისტემაც როგორც წინ, ასევე უკან გახდა დამოუკიდებელი დაკიდების სისტემა. ამან უზრუნველყო ის, რომ მანქანა გადაადგილდება ბევრად კომფორტულად, ბევრად რბილად, ბევრად სტაბილურად, კარგად დგას გზაზე. თუმცა, რა თქმა უნდა, ჩულუქი ყოველთვის ჯობია უგზოობაზე და ყოველდღიურობაში შეიძლება ვერ იგრძნოთ, მაგრამ გადამწყვეტ მომენტებში უგზოობაზე ჩულუქიანი ვერსია, რა თქმა უნდა, უკეთეს შედეგს დადებს. მაგრამ მოდი ვაღიაროთ, რაც არ უნდა მაგარი ბლოკირებები კონდეს და რაც არ უნდა მაგარი შესაძლებლობები კონდეს უგზოობაზე ამ მანქანას, მისი პატრონების უმეტესობა იმიჯისთვის ყიდულობს ამ მანქანას და დადიან მოასფალტებულ გზებზე. დისკომფორტს არ ქმნის მყიდველისთვის პირიქით, უფრო დარბილდა, უფრო კარგი სამართავი გახდა და უფრო ძღოლზე მორგებული მანქანა გახდა. შესაბამისად, პლუსი უფროა ეგ.
ხმა ძალიან კარგად შემოდის, იმიტომ რომ უკან არ არის მაყუჩი და გვერდებზე აქვე ახლოს ყურის ძირში გესმის და ძალიან სასიამოვნოა განსაკუთრებით, როდესაც აი აქ ცენტრალურ ბარზე მოთავსებულ ხილვაკს დავაწვევით, რომელსაც მაყუჩები ახატია, უკვე ხმა იმატებს და ეს Mercedes-ის 8 ცილინდრი გამორჩეული ხმა გონია რომ აი აქ გაქვს სადღაც მაყუჩი და ძალიან სასიამოვნოდ ისმის და ესეთი უხეში და მამაკაცური ხმა აქვს როგორიც თვითონ ავტომობილი. აქსელერატორს როდესაც დავაწვევით ბოლომდე ეს ცხვირს წამოწევს და მზად არის საბრძოლველად და ძალიან მაგარი შეგრძნებაა. ეგ რაღაც ამ მანქანის ხასიათს მაგრად უხდება. სხვათა შორის მანქანები რომ მოყავს ხოლმე გადაღებაზე, სულ ვაკვირდები როგორ რეაგირებენ სხვები ამ ავტომობილზე რომ გავიგო რა ემოციებს აღძრავს ადამიანებში ეს მანქანა. ამ მანქანაზე აი რაცაც დავაკვირდი, მართალია რომ არის უხეში და G-Class-თან სალაპარაკო არ გაქვს. არაფერი არ გიტან. აუტკივარ თავს არ იტკიებს არავინ. ყველა გერიდება, ყველა გეცლება. სახლიდან რომ გამოვედი, გზაზე მოვდიოდი, ტალახი იყო ერთ მხარეს და არ მინდოდა ამ ტალახში გავლა მოკლედ და გადმოვედი მეორე მხარეს, სადაც არ იყო ტალახი და იქეთ ამ მხრიდან მოდიოდა დაცვის პოლიციის მანქანა. დარწმუნებული ვარ, რომ სხვა ნებისმიერი ავტომობილის შემთხვევაში ან ფარებს ამითებდა, ან სიგნალს მომცემდა, ან დამელოდა და რომ გავიარე ამ სუფთა გზაზე, მერე გააგრძელა მან თავის გზაზე სიარული. შეიძლება უბრალოდ ესეთი ხასიათის ადამიანი იჯდა საჭესთან, მეც ხშირად ვუთმობ, როცა შემიძლია დათმობა, ყოველთვის ვუთმობ. ბიჭო, რა გაატრაკეთ საქმე, ვლაპარაკობ კამერაში. აქვს ამ მანქანას ეგ მომენტი აქვს, მაგას ვერ გავექცევით. და რაღაც მომენტში კარგიც არის ეგ, იმიტომ რომ თბილისში სიარული ავტომობილით მარტივი საკითხი არა, ჩვენ ვინც აქ დავიბადეთ და გავიზარდეთ, მიჩვეულები ვართ, მაგრამ უცხო თვალის გადმოსახედიდან ქალაქში ხდება საგიჟეთი. მანქანაც გჭირდება შესაბამისი, რომ ვიღაცები მოგერიდნენ. და ეს შემიძლია მივიდე და გვერდზე შუქნიშანზე ზემოდან ჩახედო ვისაც გინდა და თან ცოტა გაზი მისცე რა, თან ეს მაყუჩი ყურზე დაადო და აჩვენო ვინ არის აქ უფროსი. ამას თუ რამე ამოვჭრ. აი ხუმრობას რო თავი დავანებოთ, ძალიან გასათვალისწინებელი ფაქტორია ერთი ამ ავტომობილს უკანა ხედვის კამერა უყენია დაბლა ბამპერზე და როდესაც უკუსლაში გადართავ და კამერით მსჯელობ, ყოველთვის უნდა გაითვალისწინო რომ უკან გაქვს სათადარიგო საბურავი, იმიტომ რომ ბევრჯერ მსმენია ამ ავტომობილის პატრონებისგან უკან სათადარიგო საბურავით რაღაცას მიაწვა, მიეჯახა, იმიტომ რომ კამერაში რო უყურებ, ისე აყენია კამერა, რომ გონია რომ ადგილი გაქვს და რეალურად აღარ გაქვს, იმიტომ რომ დაახლოებით ერთი 25-30 სანტიმეტრზე ხო იქნება გამოწეული სათადარიგო საბურავი, თავის ხუფიანად შეიძლება მეტიც იყოს. ასე რომ ეგ ყოველთვის უნდა გვახსოვდეს გონებაში, როდესაც ვცდილობთ რომ უკუსვლით შევიდეთ, ან უბრალოდ მოვტრიალდეთ თუ მოკლედ რა, უკუსვლის დროს უნდა გვახსოვდეს აუცილებლად. ოპა. საქართველოში ხშირად მოიხსენიებენ ხოლმე G-Class, როგორც Brabus. რა თქმა უნდა, ცდარი სახელია, იმიტომ რომ Brabus-ი არის ცალკე მდგომი ტუნინგ ატელიე, რომელიც არა მარტო Mercedes-ზე, არამედ სხვა ბრენდებზეც მუშაობს ხოლმე და ბოლოს საერთოდ Porsche 911-ით შემოგთავაზა, რაც ძალიან მაგარი მოდელია. ყველაზე ხშირი კოლაბორაციები აქვს Mercedes-თან. საქართველოში ადრე ძალიან ბევრი G-Class-ი დადიოდა, რომელსაც ჰქონდა ან ბოდიკიტი, ან შეიძლება ნამდვილი Brabus-ებიც კი იყო. იქედან გამომდინარე, რომ მაშინ Brabus-ი ასე ვთქვათ, ესე დიდი ატელიე არ იყო, ესე ვერ ბლატაობდა. აი როგორც ახლა ვნახეთ Brabus Rocket 900 სასწაული. და შეიძლება რომ ორიგინალი Brabus-ებიც კი ყოფილიყო ის G-Class-ები და რომ შეხედავთ და ყველგან Brabus-ი ეწერა, აქედან გამომდინარე მე დაერქვა უკვე Brabus-ი ამ მოდელს და დღემდე შემორჩა ხალხში და დღემდე G-Class მოიხსენიებენ ხოლმე ხშირად როგორც Brabus, რაც რა თქმა უნდა რეალობას არ შეესაბამება. მარცხნივ გადმოდი. ისე უბნევი ბრა. მოდი. კომფორტულად მოდის, მარტო შუა ბლოკირება გვაქვს ჩართული და
აი ხა ავდივარ საკმაოდ ისეთ აღმართზე. მარტივი რო არ არის ყველა მანქანისთვის. ცოტა დაბუქსავდა, მაგრამ უპრობლემოდ ამოვიდა. იმიტომ დაბუქსავდა იდეაში რომ უხეში გაზი მივეცი ცოტა. აი ახლა დავეშვათ ყველაზე საპასუხისმგებლო მომენტი. ჩვენი ავიახაზები ანხორციელებს დაშვებას და უპრობლემოდ დავჯექით კახეთის საერთაშორისო მინდვრებში. აუ კაია ძალიან. აი მაგიტომ მომწონს SUV-ები, რომ აქვს ეს რაღაცა თავისუფლების და შეუჩერებლობის შეგრძნება. სადაც გინდა და როგორც გინდა ისე წახვალ მიხვალ. აი ეგ ძალიან მომწონს. აი მაგას ვამბობ ხოლმე ჩემ ვიდეოებში, რომ SUV და პერფორმანსი არ მესმის რა. და რა მიმართულებით არ მესმის. ახლა X5-ით ამას ვერ ვიზავდით, აი შანსი არა გამორიცხ. SUV-ს უნდა კონდეს ძალა, კი ბატონო, ოღონდ ესეთი. კი, აქაც მაქვს 600-მდე ცხენი და 850 ნიუტონი, 8 ცილინდრი, 4-დან 0, კი ბატონო. მაგრამ აქ სხვა დანიშნულებისთვის ვიყენებ. ეხლა ტრეკზე რო შეხვიდე, შეიძლება ამოყირავდე X5M-ს რო გაყვე, ან თუნდაც XM-ს, მაგრამ აი უგზოობაზე რო გადმოდიხარ და ესე თავისუფლად და თავდაჯერებულად შეგიძლია სიარული, ზუსტად ეგ არის J-კლასის და ანუ მსგავსი მანქანების მუღამი და ახლა როცა ბევრი ფული გაქვს, ფუნება გინდა, ყველაფერი ერთად გინდა, ამაზე იდეალური მანქანა არ არსებობს რა Defender-ი და რა Wrangler-ი და რა Bronco. ეს ცალკე დგას რა, ისე სადღაც ზემოთ ვარსკვლავებს ეთამაშება, ისინი აი off-roader-ები არიან, მაგრამ აი სხვა დანარჩენი აღარ აქვს უკვე რაც ამას აქვს. მაგარი მანქანაა რა. მიუხედავად იმისა, რომ მე არ ვარ ეს გაგიჟებული G-კლასზე შეყვარებული ადამიანი, რაც მართალია, მაგარი მანქანაა. მაგრამ მაგარი ძვირი ძღირს, მაგდენი არ უნდა ღირდეს. შეიძლება უნდა ღირდეს, მაგრამ ყველაფერი overpriced არის დღევანდელ რეალობაში და მარტო იმაში რაღაცა სტატუსში ვიხდით, რამხელა თანხებს ზემოდან. თვითღირებულობა პროდუქტის და ფასის ძალიან აცდენილია. მაგრამ ანუ აი რამდენად გიღირს 200.000 გადაიხატო მანქანაში და მე აჯლი გინო ეს. ეგ არის შეკითხვა რეალური. ეხლა ჩვენ კიდე სუბუქად დავდივართ, იმიტომ რომ აიც ვფრთხილდებით მანქანას და აი საკუთარით რომ ტალახში ჩახტე, სადღაც გახსოვს ბექგრაუნდში რამხელა თანხა გადახდი. ერთ-ერთი დამაბრკოლებელი მომენტი არის ეგ. ეს მანქანა რო ღირდეს ახალია 120.000, 150.000 თქვი დაუშვა და არა 250.000, აი 150 რო ღირდეს და ну შესაბამისად ნაკლები ეღირება მეორადი, მე უკვე მართლა ძალიან მაგარი მანქანა რა. Defender-ს რო ყიდულობ 80-ად, 90-ად, G-ს ვერ ყიდულობ, მაგ 100-ით მეტი გინდა რა, მეორად. თორე ისე მიდი აგერა დიჯაგებში ეს. კი ბატონო, უპრობლემოდ, მოტრიალება გინდა, კაი, ჩამოდი, აჰა. არაფერი არ აინტერესებს. და თან საკმაოდ კომფორტულადაც დადიხარ უგზოობაზე. თან იმის გათვალისწინებით, რომ ბრაბუსის ძალიან დიდი დისკები გვიყენია. ბლოკირების გარეშე, კომფორტ რეჟიმში ვცადეთ დაბრკოლების გადალახვა, თუმცა ავტომობილს გაუჭირდა რელიეფიდან გამომდინარე. მაგრამ როგორც კი ბლოკირება გავააქტიურეთ, სხვა ავტომობილებისთვის საკმაოდ რთული დაბრკოლებები იმდენად მარტივად გადალახა, რომ ვიდეოშიც კი აღარ აღიქმება მათი სირთულე. მოკლედ ყველგან დადის. ჩვენი ჯე ნამდვილი ყველგან მავალია, თან დისკები გასარეცხი იყო და კაკრას ძალიან ლამაზად ჩამოირეცხა დისკები. კი, იცით, ყველამ და ინტერნეტში უამრავი ვიდეო არსებობს ამ მანქანის შესაძლებლობების უგზოობაზე. ანუ შესაბამისად, ნამდვილად არ მინდა რომ მეტად ვაწვალო, ანუ რაც ანახავი იყო, ვნახეთ. წავიდეთ ახლა კიდე ცოტა ვიაროთ ისე რბილ დატკეპნილ მიწიან გზაზე და საბოლოო ვერდიქტზე გადავალთ ცოტა ხანში.
მოკლედ აქ დავამთავრებ ვიდეოს და ვიტყვი იმას, რომ ეს მანქანა ტყუილად არ უყვართ, ვისაც ძალიან უყვართ. და ვისაც არ უყვარს და შეხება ქონია, ოკეი, რაღაც მიზეზი ექნება, მაგრამ ვისაც არასდროს ქონია შეხება და ისე არ უყვარს მანქანა, გეტყოდით, რომ აუცილებლად გამოცადეთ ამ მანქანის შესაძლებლობები. იმიტომ რომ მეც კიდე უფრო მეტად შემიყვარდა ეს ავტომობილი. ყველაფერი შეუძლია. დინარეში გავლა, კი ბატონო, თებზე ასვლა, კი ბატონო, ტალახი, კი ბატონო, ტრასაზე სიარული და დომინირება, კი ბატონო. ყველაფერი ძალიან კარგად გამოსდის. ნუ მოვთხოვთ ამ მანქანას, რომ 200-ებით შევიდეთ მოსახვევში და განა რამდენჯერ შევდივართ ცხოვრებაში 200-ებით მოსახვევში. ამ მანქანას აქვს ყველაფერი, რომ ყოველდღიური მოთხოვნილებები დააკმაყოფილოს. ქალაქში, ბიზნეს საქმიანობაში, უგზოობაზე, მთაში, სოფელში, ტყეში, ღრეში, სადაც გინდა, ყველგან მიხვალ. და ეს თავისუფლების შეგრძნება, რაც მამაკაცებს ესე ძალიან გვიყვარს, ამ მანქანას დიდი დოზით აქვს. მართლა მაგარი, მამაკაცური და ესე ტესტესტერონით სავსე მანქანაა. განსაკუთრებით ამ ბოდიკიტში კიდე უფრო მეტად ესე დაკუნთული და აგრესიულია. თავის კლასში ნამდვილად არ ყავს კონკურენტი. მით უმეტეს უკვე ახალ თაობაში, როდესაც შიგნიდანაც ისეთი სასიამოვნოა ეს ავტომობილი, რამდენადაც გარედან. თუ არხი გამოწერილი არ გაქვთ, დააჭირეთ. გამოწერის ღილაკს წინ კიდე უფრო მაგარი ვიდეოები გელოდებათ. მოიწონეთ ეს ვიდეო და ჩვენ შევხვდებით მომავალ ვიდეოში. მადლობა დათმობილი დროისთვის.